საინტერესო ისტორია უნდა მოვისმინოთ 1928 წელს გამოშვებული განსაკუთრებით დახვეწილი დიზაინის ამერიკული ავტომანქანის შესახებ, რომელიც ჰენრი ფორდმა შექმნა საშუალო ფენისთვის. ამ მანქანას თქვენ ნახავთ თბილისის ავტომუზეუმში, რომელსაც გიორგი დარახველიძე ესტუმრა. მოსკვიჩი, ჩაიკა, ვოლგა. ეს წინა საუკუნის რესტავრირებული ავტომობილებია, რომლებიც თბილისის ავტომუზეუმში ინახება. ამ უნიკალურ საბჭოთა მოდელებს შორის დამთვალიერებლის ყურადღებას აუცილებლად მიიპყრობს ამერიკული ავტომობილი 1928 წელს გამოშვებული ფორდი. მისი შექმნის ისტორია შტატებში ერთ-ერთი უმსხვილესი მანქანად მშენებელი კომპანიის დამფუძნებელს, ჰენრი ფორდს უკავშირდება. აი ეს არის ცნობილი ავტომობილი ფორდი მოდელი A, რომელიც 1928 წელს არის გამოშვებული და მანქანის შეძენა სპეციალურად მოხდა ამერიკის აუქციონზე, ვინაიდან ამ მოდელიდან არის ძალიან ბევრი საბჭოთა ავტომობილი ლიცენზირებული შემდგომში. და მანქანა რო ჩამოვიდა საქართველოში, აღმოჩნდა სუ ნატყვიარებში იყო, სტიკერებიდან ჰქონდა გაკეთებული ნატყვიარები და შესაბამისად ცხვირით ხეზე იყო ფილმში დაჭერხებული, ამის გამო ცხვირის რესტავრაცია მოგვიწია ავტომობილის. ამერიკის შეერთებულ შტატებში ფორდი განსაკუთრებული პოპულარობით სარგებლობდა. ამიტომ არაა შემთხვევითი, რომ მან ჰოლივუდში შეაღწია და არაერთ ბლოკბასტერში მოხვდა. მათ შორისაა ფილმები „საზოგადოებისთვის საშიშნი“, „დაწყევლილი გზა“, „ბონი და კლაიდი“, „ფოსტალიონი ყოველთვის ორჯერ ეკავს“ და კიდევ მრავალი სხვა. ავტომობილი ყველას. ეს ჰენრი ფორდის სიტყვებია. მას სურდა ავტომობილი ნებისმიერი ფენისთვის გამხდარიყო ხელმისაწვდომი. ამიტომ შეიქმნა სწორედ ეს მოდელი, ფორდი A, რომლის შეძენასაც გარდა მაღალი ფენისა, საშუალო შემოსავლის ადამიანი შეძლებდა. ფორდ A-ის მფლობელები იყვნენ მერი პიკფორდი, ჯერილი ლუისი, ჯორჯ უილიამ ნორისი, ენდი გრიფიტი, ჯორჯ როკფელერი და ფრანკლინ დელანო რუზველტი. ფორდი A-ის წარმოება ამერიკაში რთულ პერიოდს, დიდ დეპრესიას დაემთხვა. ამიტომ კომპანიამ ეს მოდელი მოკლე ვადით გამოუშვა. 4 წელიწადში გამოშვებული მანქანის საერთო რაოდენობამ 4,858,644-ს მიაღწია. ფორდი A-ის ესთეტიურობა და მდიდრული დიზაინი დღემდე ხიბლავს ავტომოყვარულებს. ამ ძველი ამერიკული ავტომობილის ხილვა და მისი ისტორიის გახსენება ნებისმიერ მსურველს დღეს თბილისის ავტომუზეუმში შეუძლია. საინტერესო და რამდენი გვაქვს სანახავი, რაც ესე მიგვავიწყდება ხოლმე, მაგრამ გიორგი დარახველიძეს, რომელმაც შეგვახსენა ეს მშვენიერი ამბავი და ეს მისი დებიუტი იყო. წარმატებები ვუსურვებთ. წარმატებები და მიულოცოთ. ხო, გადასარევი დებიუტი ქონდა, მე თუ მკითხავთ. კი.